საჯარო დეპარტამენტის უფროსი, ესეთი კოპაძე, რომელიც იცოდა მათი ენა, ქურდების ენა, ელაპარაკებოდა ქურდები, იცავდა წესებს, ქურდები უზრუნველყოფდნენ, რომ პატიმრები არ გარბოდნენ, ქურდები, მაგრამ ქურდები აწესრიგებდნენ შიგრაღაც, რომ არ ყოფილიყო ბესპრეძელი, რასაც ქვია, მაგრამ რას აკეთებდნენ? სამაგიეროდ ქურდები კრიფებდნენ აფშაქს, სამაგიეროდ ქურდები ათამაშებდნენ, რომ დაზორტულ თამაშებს და ვინც არ მოიტანა, ან ცემდნენ, ან კლავდნენ. ქურდები ციხიდან მართავდნენ დანაშაულს გარეთ. დავნიშნეთ 26 წლის ბაჩო ახალაი, რომელიც შევიდა და დაიწყო ესეთი დამყარება. ქურდები გაიყვანა ცალკე კამერაში, ჩასვა სარდაფში, უთხრა თქვენი კამერა თქვენ თვითონ დაალაგოთ, იმათ უთხრეს ჩვენ გაჩვენებთ ცერს. მოაწყეს ბუნტი. მაგრამ შემდეგ დამყარდა წესრიგი. მაგრამ წესრიგი რა მეთოდებით დამყარდა? იმავე მეთოდებით, რასაც ისინი აკეთებდნენ. ცემით უფრო განსხვავება ის იყო, რომ საზოგადოებას ეს აღარ ეხებოდა რა. საზოგადოება ეს უმართავ პატიმრების მიმართ გამოიყენებოდა სამწუხაროდ ეს მეთოდები.